საღამო მშვიდობისა მეგობრებო, ჩვენ ანსამბლი აცაბაცა კვლავ ვიმყოფებით ბულგარეთში. დღეს კონცერტი გვქონდა. ხალხი არ მოვიდა და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ის დრო, როც კონცერტზე უნდა გაგვიტარებინა ქართულად პატარა, ასე ვთქვათ, პური გვეჭამა. აქვეა ჩემი პარტნიორი ბაცა. ბაცა. მიესალმე ერთგულ მაყურებელს. აქეთ. დებილ. ხო და ჩემი ბაცა აქვეა და მოკლედ, შემდეგ ცალკე გრძელოა და ჩემო ბაცა, ჩვენ პატარებს გაუმარჯოს ძმაო. ჩვენ პატარებს. რა ის იყო? პატარების, ჩვენ პატარების. ჩვენ საშუალოს გაუმარჯოს, ჩემ საშუალოს. ჩემი საშუალოს დამადობით. რა საშუალოს? ყველა საშუალოს. რა საშუალოს? მე საშუალო მაქვს. რაში საშუალო გვაქვს? იდიოტო შენ, ბავშვების სად გრძოლა შენ, დებილო შენ, დებილო შენ. ეხა ჩაირთვება ეს. შემოვა ეხლა ხალხი. ხო და რამე სისულელე არ თქვა ეხლა. ეს სისულელე. ო, შენ სისულელე, ო. ოკეი. ხალხს აინტერესებს სად ვიყავით დაკარგული. რამე არ თქვა ეხლა. მეც მწერე. ხო, ხო. აი აი. გამარჯობათ მეგობრებო. აი, ჩვენ ერთი ორი თვე არ ვჩამდით და უამრავი წერილი მოდის, რომ სად იყავითო? სად დაიკარგეთო? სად იყავით? სად იყავით? ლევან, უპასუხე. თქვა. ხო აბა, სად იყავით ლევან? ვიჯექით. მე ვიდექი. ბატონო ლევან, უკაცრავად მოგწყვეტებთ. დღეს როგორც გავრცელდა ცნობები, თქვენმა ძაღლმა იმშობიარა და დაყარა უკაცრავად უხეში ნათქვამია, დადოც ალბათ არ არის სწორი, დაალაგა, ალბათ დააბრძანა, დიახ, დააბრძანა რვა ლეკვი. თქვენ უკვე შემდგარი კინოლოგი ხართ. აი, შემდგარი კინოლოგი ხართ. რომელია თქვენი საყვარელი ფილმი? ლევან, ბატონ ლევან, ერთ წუთი რა ბატონ ლევან. ერთი წუთი. მცირედ ინტერვიუ, აი, ელტონ ჯონთან ერთად როგორ გომღერის ეხლა სიმღერა რო არის ესეთი კოკო ჰა ნა შესახედავად და ფიზიკური მონაცემებით მოგწონთ? კი, ძალიან. და ის გოგო? პოლკოვნიკ კოჭოია, დაპატიმრებული ხართ. ან დაგვნებდით, ან ძალას ვიხმართ. დაგვნებდით. ხელები მაღლა. ხელები მაღლა. დაპატიმრებული ხართ. რო გამოგიშვებ, ოღონდ კრიმანჭული უნდა მითხრა. კრიმანჭული იცის შიბზომ, უყურეთ ეხლა. შიბზო, კრიმანჭული მითხრე რა. შიბზო, კრიმანჭული, კრიმანჭული. ყოჩაღ ჩემო გოგო. ყოჩაღ. ყოჭო, ხრინავ, ყოჭო. შიბზიკ, შიბზიკ, მომიყევი რა. უი, უი, უი. მგლები შეგხვდათ? უი, უი, რას ამბობ? შენ შეგიძლია მგელივით, აბა გააკეთე. ყოჩაღ შენ, ყოჩაღ. მეგობრებო, მოკლედ ეზოში გავაკეთე შადრევანი. აი ესეთი იშვიათი შადრევანია, ნახეთ რა ხელიდან მოდის წყალი. ძალიან ლამაზი შადრევანია, თავისი ქანდაკებით, აი უყურეთ. აი. დღეს შიждდება 5 ლარი, 5 ლარს მიცემ და დგას ესე გაუნძრევლად. 1 საათი ისვენებს თვალები. აი ეგრე. ხო, და აი ესე, სადაც გინდა დააყენებთ. გადასაადგილებელია. აი ესე. აი ესეთი კარგი ქანდაკებაა. აი ეს 5 ლარი, თვალები მეთქი. აი ეგრე. მადლობა.. ბენო, როდის უნდა იბანაო? ნახე რას გავხარ. სირცხვილი არ არის? ჰა? რა გახდა ერთი შხაპის მიღება? ნახე აბა. აი შეიძლება ახალგაზრდა მოტო, აი ესე იყოს, აი ამეებში უკვე გაქვს ოქროს სუნი. აი აქეთ და აქეთ, აი. გადაივლე რა შხაპი რა. ცაცა, იტალიაში, ცაცა. იტალიაში ხარ? არა, არ იცოდი, რატო იტალიაში მომდიოდი. მერე არ უნდა გეთქვა? არ გითხარი? დამავიწყდა. ის იყო ჩამოსული რა ქვია. ოზი ოზბორნი. შენ გიკითხა. რა უნდა და ოზის? ოძებიო ეკრიბებითო სადღაცო და სად არისო? პოლკოვნიკს რადი კულიტმა დაარტყა მეგობრებო. რადი კულიტი აქვს პოლკოვნიკს. პოლკოვნიკო რადი კულიტი გაქვთ? ვეღარ ინძრევით? აი მარტო ესე? ღმერთო ჩემო, რა საშინელი დაავადებაა ეს რადიკულიტი. ვეღარ დგება პოლკოვნიკი. აი ესე წევს უკვე მეორე დღეა. არა დგეთ, არა პოლკოვნიკო, აი ეგრე იწექით. ყოჩახ, ყოჩახ პოლკოვნიკო, ეგრე გააგრძელეთ. ზარი შემოვიდა მეგობრებო, რომ დანაღმულეაო ტერიტორიაო და პოლკოვნიკმა სად მოფსი ხარ? ხო დაგინახე, სად მოფსი? რატომ იაფსი ფარდას? კარგით, ეხლა ვაპატიოთ ეს მეფსმა, იმიტომ რომ ნაღმს ეძებს და ეტყობა. აა, ეს ადგილი მონიშნა, ეტყობა იქ არის ნაღმი. აი ეძებს, ნახეთ როგორ ეძებს, როგორ მუშაობს. დაამთავრა ეტყობა. ხო და ეხლა ნახე რას წერენ, რომ ისაო რა ქვიაო და ისაო. ამ დროს კვარა რო არ იყოს, ნაპოლი რა გუნდი იქნებოდა? არაფერი. კვარა რო არ იყოს, ეგ იქნებოდა რაღაცა. მაგარიც მაგარი. მაგარია, ხო. მაგარია. აცა. ჰა. იცი რა მოიყვე? რა? არ გინდა სადმე სახელები რომ დავუქვათ, ჰა? როგორც ფეხბურთელებს? ხო რა. მაგალითად რა? აი მაგალითად შენ რა ცხოველები გევასება, აი მაგალითად ესეთი რა, შენი საყვარელი ცხოველი. მაგალითად ლომი. ნუ დაგიჯახებ ლომო, როგორ ახარ ლომო, რა შვები ლომო, ჰა როგორია? მშვენიერია. კარგი, შენ რა გევასება? მე? ხო. მე ცხოველები და? ხო, აბა. გოჭი მევასება. ой, ძმაო. ლევან შენ ხარ გოჭი ძმაო რა. რა გოჭი ძმაო? გოჭი ხარ ძმაო. შენ ყოფილხარ გოჭი. რა გოჭი ძმაო? მე გოჭი გოჭურად არ მიცხოვრია. შენ ყოფილხარ გოჭი. მე მიცხოვრია კაცურად. მეგობრებო, ჩუქდება ბომჟი ძაღლი. აი ესე აგდია აქა. ნუ კი სვამს, ცოტა სვამს, მაგრამ კარგი სიმთვრალეა. გაიყურეთ ახლა კუდს აქანავებს. კაი ბიჭი, კარგი ბიჭი, აი ხედავთ? ხედავთ კუდის ქარავება შეუძლია. აი სახეთ როგორ აქვს ნაგავში და აი აქ აქვს კოზი რატომღაც. ხო, მოკლედ ჩუქდება ბომჟი ძაღლი, პოლკოვნიკი წარსულში კოჭოია. უფასოდ ჩუქდება, უფასოდ. ბაცა, ბაცა. დღეს ერთი წელია რა ჩვენ ბულგარეთში ვართ უფრო სწორედ და საჩუქარი მაქვს შენთვის ძმაო. სიკეთეში მოიხმარე ძმაო და ბედნიერებაში. ვა, სად არის ეს კაცი, კონცერტი იწყება ნახევარ საათში. ბაცა! ბაცა! კონცერტი რო გვაქვს ნახევარ საათში დაგავიწყდა? ბიჭო, კონცერტი გვაქვს მეთქი ნახევარ საათში, მიდი გამოიცვალე. ვა, რა გავაკეთო. წადი გამოიცვალე, კონცერტი გვაქვს ნახევარ საათში, გრიმი გაიკეთე. სად არის ეს კაცი? ბაცა! სადა ხარ ბიჭო? ბაცა, სადა ხარ? დამთავრდა კონცერტი, სადა ხარ? ხალხი ბისს ეფრთხობს. ბაცა! მანახე ხელს შეგიჭირავს. მომეცი ერთი ახლა. გიგი.